ერთწლიანი მცდელობის მიუხედავად ფოთელი ვიტალი ბერაია და მასთან ერთად დასარტყმებული სამი ადამიანი რკინიგზის მოედანზე კეთილმოწყობის სამუშაოების ანაზღაურებას ვერ იღებს. როგორც დაზარალებული ამბობს, საუბარია 3000 ლარზე, რომელიც ტენდერში გამარჯვებულ შეფესე ტოტალის ხელმძღვანელს ბუთხუზი ბარამიას უნდა გადაეხადა. ბუთხუზი ბარამია სამართალდამცველებმა თებერვლის თვეში დაარტყავეს. მერიაში ამ საკითხზე კომენტარს არ აკეთებენ. დაზარალებულებს სამართლებრივ დახმარებას საკრებულოს ინფრასტრუქტურის კომისიის თავმჯდომარე დაპირდა. დაიჯერენ ბარამია და მისი შვილი მოვიდა, თუ გინდა გამომაყვანიო. მამაჩემი დამემთარე სამუშაო და მე გადაგიხდი ფულს. დავიწყე მუშაობა და მეოთხარი ფული მჭირდება. ფული მჭირდება 1000, 1500 ლარი მეტ და 500 ლარი მომცა. ხოდა მის მერე დაიკარგა, ახლა ბოლომდე დამიდა. არა, მეოთხარი ფული მომეცე და დაგიმთავრე. ამ ფაქტად დაკავშირებით კონკრეტულად ეს ადამიანი, ეს არის საუბარი არ მოსულა, მაგრამ როგორც ვიცი რომ შემთხვევა დღეს, მაგრამ ასეთი ფაქტები იყო წყალსადენთან დაკავშირებით, მაშინ მუშები ამუშავენ და ჩვენ დავეხმარეთ იმ რომ ხელისუფლებისათვის საერთოდ იგნორება საკეთებს ესენი ადამიანები, მათთვის ღირებული არ არის, ამუშავებენ და შემდეგ იწვიან გაკოტრდა ფირმა და ამ დროს დაზარალებული არის ის მუშები, ვინც მართლა ქმნის რაღაც პროდუქტს.